ალო. ხო, ნიკო. რა შვები? რა ვიცი. შენ არ გილაპარაკია ვაფშე მიშას რა? ჯერ არ მინახავს აღარ მილაპარაკია. მე დამირეკა კაცო თვითონ აბა მითხარი რა ხდებაო და რატო ეგეთი რთული მდგომარეობაო და ველაპარაკ. ძალიან ნერვიულობენ, ძალიან უნდათ. როგორც საშუალება მიეცემა, აი გააკეთდება რა. აი ცოტა ხანიც მოიწმე რაღაცა გადაწყვეტ. მიდი რა გეხვეწები. მე არც ამასთან არ შემიძლია და არც იმასთან რა, პროსტო შენ დაგელაპარაკები ხოლმე რამე რა ქენი რა, პროსტო მართლა შენი გასაკეთებელი ახლა. ხო, ეს ალავედი და ისე ეს მეორე ფუნქცია ეს ამას ჭეჭვით მაინც არც იმაშობია ხო ახლა ალავედის. ნუ მიშამ თქვა რომ წევს ფანდრეიზინგზე მუშაობ. თუ ეგრეა, მაშინ პროცესს მოვიგებთ დეფინიტლი. ძალიან დიდი ფასის გადახდა მოუწევს ამისთვის. და რა ფულზე ვლაპარაკობ, რა კარგი რა 3 მილიონი დოლარზე ვაფშე სალაპარაკოც არ უნდა იყოს დედამოწმ. არა, ნუ ჩვენ გვინდა სერიოზული ფანდრეიზინგი რა. მაგაზე ბევრად უფრო მეტი ფასის სამუშაო შეასრულა ისე შემთხვევაში. ხო, გასაგებია ეს. ხო და ნუ მე არაფერს არ ვითხოვ ზურა, სწორად გამიგე რა, პროსტო მინდა რომ ეს გამოვიდეს რა და დამეხმაროთ, ვითით შეგიძლიათ და ეს მგონია რომ მაინორ იშუ არის რა, არ მგონია რომ ისეთი ჰევი რაღაცას ვითხოვ ეხა რომ შეუძლებელია რა, მგონია რომ მაინორ იშუ არის, როცა პრეტენზია გაქვს რომ ქვეყანაში რაღაცას წარმოადგენდება ახლა რა. მესმის ეგ ყველაფერი რაღაცა უნდა გადავწყვიტოთ, ხო? ამისი ან ასე. შენ აქ უნდა ჩამოხვიდე რაღაც. ჩამოვივლი მან, პროსტო აი ყარამანიშვილთან ლაპარაკის თავი მე არ მაქვს რა, ეგ კაცი ყლეა, ავადმყოფი და დედამოწყე. არა, ეგ აბსოლუტურად ეხლა რაღაცას ლაპარაკობ. მე მგონი ის არის ზურა, მომისმინე კარგად. იმასთან მიმართებაში გასაგებია. არა, უადგილო რატო არის? რო არის პრობლემები და შენი პრობლემები არ არის ეგ რა, შენი ყველას პრობლემებია ჯერ.